მოგესალმებით ჩემო YouTube-ის მსმენელებო და მაყურებლებო. აი ხა წარმოგიდგეთ გერმანული რიზენის ორთვენახიორის ბაჭიას. მე წინა სერიებში გაჩვენეთ თქვენ გერმანიის გამოფენებზე ჩემო ბოცვებმა, ნუ იქ გერმანიაში უმაღლესი შეფასებები აიღეთ, უმაღლესი ქულები და მე რუსეთში ჩავიდა ეს ქულები და რუსეთიდან ჩამოიყარეთ მე ჩვენ. და ეხლა იმათი შვილები ყავს უკვე მომამრალოდ, რამოდენიმე თაობები ყავს უკვე და წარმოგიდგეთ ეს მამალი ბაჭია ორთვენახევრის, იწონის 3 კილო და 800 გრამს წონას, ძალიან უმაღლესი წონა აქვს. აი ესეთი ლამაზი შეხედულების, ესეთი დიდი ფართე ყურები, როგორც თავის მშობლებია. ყავს ამისი თაობები ძალიან ბევრი და ვისაც გენებათ ამ ჯიშის გამრავლება, ჩემი ნომერია, დამიკავშირეთ 599-99-73-03 და და გასწავლით, როგორ უნდა მოუაროთ, რა ჭირდება ამ ჯიშს და ყველაფერს მოვლა პატრონობა გასწავლით. მადლობა.